დღეს მინდა ვისაუბრო ასეთ თემაზე, როგორც გუშინდელ მოვლენა ახალმთვარობა მურიელში. ნუ ახალმთვარობა ეხა ყოველთვიში გვაქვს ახალმთვარობა, მაგრამ ეს ახალმთვარობა არის განსაკუთრებული. ასეთ თვეს, მთვარის თვეს, ჩვენ გავდივართ ყოველ წელს და ეს არის წელიწადში ერთ-ერთი ყველაზე სიღრმისეული და ყველაზე რესურსული, ასე რომ ვთქვათ, თვე, მურიელის თვე და დაიწყო ის გუშინ, დაიწყო და მთავარი თემა ამ თვის და არ შეგეშინდეთ ეხა ამ სიტყვების, მაგრამ მთავარი თემა ეს არის დანგრევა ძველი ფორმის და ტრანსფორმაცია ურთიერთქმედებაში სამყაროსთან. ავხსნი ამას ეხა ეს რას ნიშნავს, რა არის ეს ფორმის დანგრევა და ტრანსფორმაცია ურთიერთქმედებაში. ნუ ურთიერთქმედება ეს არის ნებისმიერი პროცესი, სადაც ჩვენ გვაქვს საქმე სხვა ადამიანებთან. ეს იქნება ფინანსური ურთიერთობა, ეს იქნება სასიყვარულო ურთიერთობა, ოჯახური ურთიერთობა, ნებისმიერი ურთიერთობა, სადაც ენერგიის გაცვლა ხდება. ანუ შენ მემაძლევ ენერგიას, მე შენ გაძლევ ენერგიას, ეს საქმიანი ურთიერთობა შეიძლება იყოს მოკეთ ნებისმიერი და ყველაზე მთავარი ჩვენთვის. ხო, სინამდვილეში რაზე ვარ ჩვენ? პირადულ ურთიერთობებზე, ფინანსურ ურთიერთობებზე, სამსახურეობრივ და ასე ესა. და რადგანაც აი ეს თემები არის ყველაზე მნიშვნელოვანი ჩვენთვის. ზუსტად ამ თემებთან არის დაკავშირებული მთავარი ჩვენი წინააღმდეგობები, მთავარი ჩვენი შიშები, მთავარი ჩვენი პრობლემები, ზუსტად ამ თემებთან არის და ამიტომ ეს თვე ხდება განსაკუთრებულად მნიშვნელოვანი და განსაკუთრებულად მძიმე, თუმცა სიტყვა მძიმე ასე არ უნდა იყოს, იმიტომ რომ ერთი რამე ჩვენ უნდა გავითვალისწინოთ, რომ ის დანგრევის პროცესი ზოგადად ეს არის განუყოფელი ნაწილი ბუნებრივი მსვლელობის ცხოვრების. არ დაანგრევ ძველს, იქ არ შეიძლება რომ მოხდეს რაღაც ახალი და წარმოიდგინეთ მთელი წლის განმავლობაში, ხო, ჩვენ ვიყავით რაღაც ურთიერთქმედებაში სხვა ადამიანებთან, ანუ სამყაროსთან, ხო, დაგვიგროვდა რაღაც შინაგანი შინაარსი აი ამ ურთიერთქმედებაში და იწყებს ეს ეხლა გამოსვლას გარეთ. ან იცვლება, ხდება ტრანსფორმაცია, ან ინგრევა ის რეალობა, რომელიც ჩვენ უკვე შევიქმნით. ზოგ შემთხვევაში ეს არის, აი ეს შინაგანი ტრანსფორმაციის შედეგი არის ფანტასტიკური შედეგი მოაგარეგნულად. შეიძლება მოიტანოს აბსოლუტურად ფანტასტიკური შედეგი იმ მიმართულებით, რა მიმართულებითაც ჩვენ გვინდა. აი მაგალითად გუშინ ლექციაზე ჩემმა ერთმა სტუდენტმა მითხრა ასეთი რაღაცა, რომ აი შარშანაც ქონდა ასეთი პერიოდი, ზუსტად რეტროგრადული მერკურიც იყო მაშინ, როგორც ეხლა ამაზე ვილაპარაკებ და მეო მაგ პერიოდში ზუსტად მანამდე ვიყავით ცუდად რაღაცა მაგ პერიოდში მოხდა რაღაცა ტრანსფორმაცია ჩემშიო და მე მოვედი ასტროლოგიაშიო და რადიკალურად შეიცვალა ჩემი ცხოვრება ამის მერე. ან მისთვის ეს იყო. ნუ მაგალითად კიდე უფრო გასაგები რო იყოს, კიდე მაგალითს მოგიყვართ. მაგალითად ერთ ჩემ ნაცნობს თელი წლის განმავლობაში ქონდა ძალიან სერიოზული პრობლემები მეუღლესთან, მამაკაც. ძალიან სერიოზული პრობლემები მეუღლესთან და საბოლოო ჯამში ეს მეუღლე წავიდა მისგან. უთხრა რომ მე შენთან ცხოვრება აღარ მინდა. ხო, და აი ეხლა ზუსტად არის შანსი რომ გადააფასოს ადამიანს, შეცვალოს ძველი ფორმა ურთიერთქმედების, უნდა აი ეხლა ეძლევა შანსი, ანუ თვის განმავლობაში, ანუ შედეგებს მივიღებთ სავსე მთვარობაზე, მაგრამ ეს არის, ნუ ფუძემდებლური საკითხები ჩვენი ცხოვრების, ხო? აქ შეიძლება ჩვენ გავხსნათ, ამ პერიოდში დაიწყოს გახსნა რთული პრობლემების, რომლიდანაც ვერ გამოვდიოდით ადრე, რომელიც იყო ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანი და აი რაღაც წრეზე რო დავდიოდით. აი ამ პერიოდში შეიძლება ზუსტად მოხდეს ეს. ამიტომ აქ ეხლა ანუ გაირღოს მოჯადოებული წრე. ხო, სხვა შემთხვევაში, უფრო ნეგატიურ შემთხვევაში, ის წინააღმდეგობები, რომელიც არის დაგროვილი დაუკმაყოფილებლობა, ხო, აი ეს რაღაცა კომპლექსები, ხო, ის მიუღებლობა, სიტუაციის საკუთარი თავის მიუღებლობა
გამოდის ზედაპირზე და უკვე ხორციელდება კონკრეტულ მოვლენებში, რა თქმა უნდა, ნეგატიურ მოვლენებში, რომლებიც ადამიანი ასე აღიქვავს, იმიტომ რომ ეს მოვლენები ანგრევენ აი იმ წინა სტატუს კვოს, იმ სტაბილურობას, თუნდაც ნეგატიურ სტაბილურობას, რომელიც იყო და აქედან და ხდება მიზეზი ადამიანის ფსიქოლოგიური კრიზისების და რაღაცა ესეთი დეპრესიული მდგომარეობების, ხო? მაგრამ ორივე შემთხვევაში, როგორც დაუშვათ პოზიტიურ შემთხვევაში, ისევე არც ისე პოზიტიურ შემთხვევაში, ჩვენზე მაინც არის არჩევანი, ჩვენ ვიყენებთ ამ ტრანსფორმაციას იმისთვის, რომ თუნდაც მტკივნეულ ტრანსფორმაციას იმისთვის, რომ შევქნათ ახალი ფორმები ცხოვრების, პირობების, რაშიც მერე განხორციელდება ჩვენი მთავარი მიზნები, თუ ჩვენ მოვეპოტინებით იმ წარსულს და იმ წარსულ ფორმებს, რაც ეხლა გაქვს შანსი, რომ ეს შეცვალო. რომც არ იყოს ასე რადიკალურად გამოკვეთილი დაუშვათ რაღაცა პრობლემები, ხო? მაინც ურთიერთქმედების პროცესს არ შეიძლება რომ სულ ერთნაირად მიმდინარეობდეს. როდისღაც ჭირდება განახლება, როდისღაც ჭირდება დაბალანსება, განახლება, დაბალანსება, სტიმულაცია. არ შეიძლება არც ერთ პროცესში არ ხდება რომ ყველაფერი მიდიოდეს აი ეს ერთ ხაზზე და მუდმივად. და აი ზუსტად ეს პერიოდი არის ზუსტად იმისთვის, რომც არ იყოს კრიზისები და არ იყოს ზოგი ცხოვრებაში ასე გამოკვეთილად არ იქნება, რომ ჭირდება ყველაფერს და აი ამ ურთიერთქმედებას ჭირდება დაბალანსება და ზუსტად ეს დაბალანსება დაკავშირებულია რასთან აი ამ თვის განმავლობაში, რომ თუ რაღაცა აი გაჩერების პერიოდი გაქვს გინდა სამსახურეობრივად, გინდა ურთიერთქმედებაში, გინდა სექსუალურ ურთიერთობებში, ხო, გინდა რაშიც გინდა. თუ რაღაცა სტაგნაცია, თუ რაღაცა ბლოკები გაქვს, დამახინჯებები გაქვს, აი ეს ეხლა პერიოდია, რომ აი იქ მოხდეს ამის მოშლა, ამ ბლოკების მოშლა, ხო, გაწმენდა, მოშლა და იმის გაცნობიერება, ძალიან კარგად რა უნდა გავაცნობიეროთ, ხო? რომ ჩვენ რას ვითხოვთ ჩვენ სამყაროსგან, ანუ პარტნიორებისგან და რაზე ვართ რისი გაცემა შეგვიძლია ჩვენ? რაზე ვართ მზად რომ გავცეთ. ხო, აი ეს ძალიან მნიშვნელოვანია, აი ბალანსი ამას ნიშნავს რა. რაზე ხარ, ანუ შენ რომ გინდა და არ ხარ მზად რომ გასცე, ხო? მე ყოველთვის ვიძახი ხოლმე ბოლო პერიოდში, ჩემი სიტუაციიდან გამომდინარე, სულ ვიძახი, რომ ისა ადამიანები ძალიან ხშირად ითხოვენ სიყვარულს, ხო? აი ეს თემაშია ეხლა. სიყვარულს და გოგოები ბიჭები არ ვიცი და გოგოები ბევრი ვიცი, პატარა გოგოები, აი სიყვარული მინდა, არა მიწერე სიყვარული მინდა, ეს მინდა, მაგრამ აი ეს არ მიწერე სიყვარული, ეს იმხელა პასუხისგებლობაა და იმხელა ტკივილია და იმხელა გაცემის უნარი უნდა კონდეს შენ თვითონ, რომ როცა ითხოვ ამას, ხო, კარგად დაფიქრდი, ხო? ანუ ჰაერზე მით უმეტეს ეს ნება. ხო, და აი ასეთ პერიოდებში ხდება აი აქ ზუსტად ამის დაბალანსება. აი ეს ყოველ წელიწადს ხდება და ეხლა კიდე ეს რეტროგრადული მერკურით რაღაცებით არის კიდე უფრო დაფიქსირებული ეს პერიოდი. მაგრამ ხო, აი ეხლა წარმოიდგინეთ, რომ დაუშვათ რაღაც შემთხვევა გვაქვს და ხედავთ, თუ რაღაც რესურსი გჭირდებათ და იმ რესურსს ვერ იღებთ, დაუშვათ. აი ამ პერიოდში გეუბნებით. ეს იმას ნიშნავს, რომ რაღაცა პრობლემა არ არის გადაწყვეტილი და რაღაც ვალი არ არის გაცემული. მიხდი, აი ხო, არა გაქვს და შესაბამისად დანაკარგები იმიტომ გაქვს ეხლა, რომ რაღაც ვალი არ გაეცი. ეს მუშაობს ისე პრიმიტიულ დონეზე, ხო? აი ორი ლარი არ დაუბრუნე ვიღაცას, ხო? სიტყვაზე ვიძახი და დღეს დაკარგე 200 ლარი. აი ასეთ პრიმიტიულ დონეზე მუშაობს. კი, ასეთ პრიმიტიულ დონეზე მუშაობს. შესაბამისად, კი, თუ ჩვენ ეხლა ამ პერიოდში ვიღებთ დივიდენდებს, აი ამ თვეში ძალიან ყურადღებით უნდა ვიყოთ. ოქტომბერი, ნოემბერი, ანუ თუ ვიღებთ ჩვენ დივიდენდებს, ეს იმას ნიშნავს, რომ ჩვენ ყველაფერი კარგად ჩავატარეთ და ჩვენ გვექმნება პირობები, რომ გადავიდეთ სხვა დონეზე. აი ეს ძალიან ისეთი, როგორ გითხრათ? ანუ ამ პერიოდში შესაძლებელი მოკლედ საჩუქრებიც მივიღოთ, ხო? რა თქმა უნდა. კოსმოსიდან. აი ესეთი ჯადოსნური პერიოდია. რთულიც არის, მტკივნეულიც არის.
მივხვდი და აი ესე იგი აი ეხლა შენ თუ იღებ რაღაცა დივიდენდებს, ესე იგი წინა ჩადებები ენერგიის, ხო? გინდა ფულის, გინდა ენერგიის, სწორედ გააკეთე და ეს ეხლა გაძლევს. აი ტრანსფორმაცია ამ შემთხვევაში რას ნიშნავს? იმას ნიშნავს, რომ გაძლევს სამყაროს საშუალებას, რომ გადახვიდეს სხვა დონეზე. მივხვდი? ძალიან სწორად იქცეოდი წარსულში. ხო, ძალიან მაგარი პერიოდია, ხო, ძალიან მაგარი პერიოდია. ნუ ყველა შემთხვევაში იყო ასედაც ისე და ჩვენზეა დასკვნა, რომ როგორ გამოვიყენებთ იმ დანაკარგებს, იმ საჩუქრებს, იმისთვის რომ ჩვენ ეს რისთვის გეძლევა, იმისთვის რომ შენ განაახლო და გაავრცელო, გააბევრო, გაადიდო ეს ურთიერთქმედების პროცესი. ხო? იმისთვის რომ ახალი ინვესტიციები ჩადო, იმისთვის რომ ახალ წრეზე გადახვიდე, მივხვდი და ეს პერიოდი, აი ზოგადად მორიელი სიმბოლურად არის როგორც კარიბჭე. მივხვდი, აი პროცესი მიდის და უცებ კარიბჭეს ეჯახება და იმისთვის რომ შენ იმ კარიბჭეს გადახვიდე, ანუ იმას გადაყავ სხვა დონეზე, მივხვდი? და აი სხვა დონეზე რომ გადახვიდე, რაღაცაზე უარი უნდა თქვა, რაღაცა უნდა დატოვო კარისაკეთ, იმისთვის რომ იქ გადახვიდე. მივხვდი, მორიელი ყოველთვის ასე მუშაობს, ძალიან მაგარი ნიშანია მორიელი. ხო, ძალიან აი საინტერესოა. ძალიან ეზოთერიკის თვალსაზრისით და ყველა თვალსაზრისით, ხო. და ამიტომ ხო ჩვენ ყოველ წელიწადს ვიღებთ აი ამ სიტუაციას, ყოველ წელიწადს და ამიტომ ჩვენ ხო ამ პერიოდის მიმართ ამ პერიოდს უნდა მოვექცეთ დიდი სიყვარულით, იმიტომ რომ ამ პერიოდისთვის საერთოდაც უნდა ვემზადებოდეთ. კი, ნუ აი ეს წელი ხო ფაქტიურად ეს არის აი ასეთი ხო მნიშვნელოვანი ხო, სამწუხაროა რომ ჩვენ მქონდა რამდენიმე თვიანი წვეტა და ვერ შევამზადეთ ჩვენი მაყურებელი, ამისთვის მე მახსოვს ეს ჩვენ გასულ წელსაც მქონდა ამ თემაზე საუბარი, ჩვენ ზუსტად 1 წლის წინ ნოემბერში გავედით პირველად ეთერში და ჩვენ მაშინ ვისაუბრეთ აი ამ პერიოდზე მქონდა ჩვენ და იმის მერე ნუ ჩვენც ახლა თემაში ვართ, ახლა თუ მიაქცია ყურადღება. ჩვენ ხო ახლა ვართ თემაში, ახლა ჩვენ ახლა დავიწყეთ ფაქტიურად ახალმთვარობას, ანუ მორიელის პერიოდში დავიწყეთ, ანუ ეთყობა როგორც ჩანს, რადგანაც ეს საჩუქარია, ხო, მე განვიხილავა ასე ყოველ შემთხვევაში, რომ ჩვენ დაუბრუნდით ერთმანეთს, ხო, ესე იგი ჩვენ უნდა ეს გავავრცელოთ და გადავიყვანოთ სხვა დონეზე. ეს ტყუილა უბრალო ხო არ ხდება, რატო ეხა დღეს, ხო, დღეს ამოვარჩიეთ. არა, მე კი ვიცი რატომაც ამოვარჩიე დღეს, მაგრამ ხო, ზუსტად მაგითო, რომ უნდა ეს გადაცემა, ეს ხო ეთერი, ეს ცოდნა უნდა, ანუ გვეძლევა შანსი, პასი მოგცეს, რომ შემდგომში გადავიყვანოთ ეს სხვა დონეზე. პრაქტიკულად დიდი შანსი იყო ამ ლაივების დახურვის და საერთოდ ეთერში ვერ ხო, და ამიტომ შანსი მოგვეცა რა. თან ეხლა აი ამ ზუსტად ამ პერიოდში რო ხდება ეს არ მოხდა დაუშვათ 1 თვის შემდეგ, 2 თვის შემდეგ. ჩვენ პირველად გავედით 7-8 ნოემბერს შარშან და ჩვენი პირველი ეთერი იყო თუ არ ვცდები 1 კვირის თავზე, ანუ ნოემბრის შუა. ამიტომ ხო ეს პერიოდი ზოგადად ხო ძალიან საინტერესო პერიოდია და აი მე მაგალითად ხო როგორც მაყურებელი უყურებ ჩემ ცხოვრებას, ხოლმე გვერდიდან აი ამ პერიოდში აბა ვაფასებ, აბა რა დანაკარგები მაგა რაღაცა დავკარგე. ხო, აი რა საინტერესო მიუხედავად იმისა, რომ მე ასტროლოგიით ძალიან თქვენი და მაყურებელმაც რო გატაცებული ვარ და ვიცი, მაგრამ აი ამ კონტექსტში და მახსოვდა თქვენი ეს საუბრებიც, ხო? წელს არ დავფიქრებულ ვარ სხვათა შორის ამ მომენტზე და აი ამ ეს თუ არ განმიხილავს აი ამ კონტექსტში ახლა რაზეც თქვენ საუბრობთ და სხვათა შორის ხო არც ერთ ასტროლოგიურ რუბრიკაში ან ვთქვათ გადაცემაშიც არ მომისმენია აი ამ ჭრილში განხილვა ამ თვის და აი ამ მნიშვნელოვანი ხო, ეხლა მნიშვნელოვანია კიდე იმითი რომ კიდე უფრო მეტი აქცენტია, რომ მერკური უკვე რეტროგრადულ გზაზე არის მორიელში. ანუ სიჩქარეს ეხლა სწრაფად კარგავს პრაქტიკულად 31-ში უკვე სტაციონარულად გაჩერდება და ესე იგი მერკური კიდე უფრო მნიშვნელოვნად ხდის აი ამ თემებს. კიდე უფრო მეტი უნდა ჩაუფიქრდეთ, მეტი ანალიზი გავაკეთოთ, ხო, მეტი, რაც შეიძლება ღმა ანალიზი უნდა გავუკეთოთ ამ ყველა
ყველაფერს. ეს ძალიან მნიშვნელოვანია. ხილვად შედეგებს მე ჩვენ იქ მივიღებთ სავსე მთვარობაზე, მე მაგაზე გვექნება რომ ვისაუბროთ შემდეგ ეთერში, მაგრამ კიდე რა მომენტია აქ, იცით? რატო ვლაპარაკობ, მაგრამ დიდი შანსია განახლების, იცი რატო? იმიტომ რომ სახელმწიფო მოხდა ურანის ოპოზიციაზე. და ამიტომ აქ ძალიან დიდი შანსია განახლების, მიხვდი? ცხოვრების განახლების დიდი შანსია. აი მაგალითად ეხლა გაწყვეტინეთ ბოდიშთა მაყურებელსაც უხდე ხოლმე ბოდიშთა სუმევდები ნუ ეჭრები და აგდე თავი ქალბატონიას. მაგრამ ადამიანები ვის ცხოვრებაში სამ ეტაპზე არის სტაგნაცია ან გრევის პროცესი, ხო? მიდის და ამას ადამიანები რა თქმა უნდა განიცდიან, ხო? გრევას გულისხმობ ყველა ნებისმიერ მიმართულებით, ხო? არა მარტო სასიყვარულო, არამედ კარიერული და ასე შემდეგ. აი რა სურჩე კონკრეტულად რო ურჩიოთ, რომ პრინციპში მთელი გადაცემა ამას ისახავს მიზნად რომ მათ ურჩიოთ, მაგრამ აი ეს ადამიანები რადგანაც გრევა მიდის, ესე იგი ის ფორმა, აი ის ურთიერთობა არის, ხო, ნუ ავიღოთ, გინდა სამსახურეობრივი, გინდა ის იყო არასწორი, დისბალანსური, მიხვდი? ანუ ადამიანმა უნდა გაანალიზოს ის თავისი, იმიტომ რომ ეს 100%-იანია. ის რაც ეხლა დაიწყებს, ხო, აქამდე რომ მოვედით და დაიწყო ეხლა გრევა რაღაცის, გინდა ფინანსური გინდა ემოციური, გინდა ესე იგი იქ დისბალანსი იყო. ეხლა მე კონკრეტულად არ ვიცი რა დისბალანსი იყო, ყველა კონკრეტული შემთხვევა კონკრეტულია, ხო? იქ იყო დისბალანსი, არასწორად მოვედით ამ პერიოდამდე, აქ უნდა გააცნობიეროს, რომ იყო დისბალანსი, კი ბატონო, ის ძალიან მტკივნეულია, თუნდაც ურთიერთობების დანგრევა, ხო? ძალიან რთულია, მაგრამ აქ ორი ვარიანტია, ან ის უნდა დაინგრეს და წავიდეს, ან უნდა ეს ურთიერთობა გადავიდეს სხვა დონეზე. ახალ ეტაპზე და სხვანაირად შეხედოს და შემდგომი ეტაპი უკვე დააბალანსოს და ხო ხდები არა? გაითვალისწინოს წარსულის აქ იცით რა, აქ მე რატო არ მიყვარს ეს ცუდი, კარგი აი ამ კატეგორიებში საუბარი, იმიტომ რომ რა არის იცი, აი მიყვარს ადამიანი, ეს ცუდია თუ კარგია. სხვადასხვა შეიძლება ცუდიც იყოს. შეიძლება თეორიისთვის იყოს ძალიან ცუდი, მაგრამ არა, შეიძლება ცუდიც იყოს, იცი რატო? იმიტომ რომ დისბალანსი, ხო? ხო? დავახჩვე ვიღაცა ჩემი სიყვარულით, ეს ცუდია, ხო? მიყვარს ზოგადად კარგია, მაგრამ ეს ხო ცუდია დავახჩვე, ხო? და ჩვენ ყოველთვის კითხვას ვავთ, აი რატო ხო მიყვარს, ხო? მე ხო არ მძულს, რა ცუდი ხო არ მინდა, მე მიყვარს, მაგრამ სამყარო ვერ იტანს. ძალიან ხისტი კანონებია სამყაროში. და სამყარო ვერ იტანს ასეთ რაღაცეებს, რა. სამყარო ითხოვს ყოველთვის ბალანსს. გადამეტებული რომ შენე გასცე და არაფერი არ აიღო მაგაში, ხო, ნუ ჩემი ნება, მინდა ავიღებ, მინდა არ ავიღებ. კი ბატონო, შენი ნება, მაგრამ სამყარო ამას ვერ იტანს. ხო ხტები? ანუ ზამთარში კარგია სითბო სახლში, მაგრამ გადამეტებული ტემპერატურა უკვე წვავს სახლს. ხო, შეიძლება ცეცხლიც გასცეს. კი ბატონო, შეიძლება ცეცხლიც გასცეს, ან გაგიჩინოს დაავადება. ხო, აი ესეთი, ამიტომ მე ვთვლი, რომ ეს ერთ-ერთი საინტერესო თვი არის ზოგადად იმაში, რა ქვია, ასტროლოგიურ წელიწადში ყველაზე საინტერესო მერკური კიდე მეტად ამას გვიფიქსირებს ამ თემას. ნუ ეს აღარ გავიმეორებ იმ ტრადიციულ თემებს მერკურის ეროის რაღაცა მოლაპარაკებებში შეიძლება იყოს დისბალანსი დოკუმენტებში და ასე ეს უკვე ყველამზე პირად იცის ძალიან კარგად, მაგრამ აი ეს ეხლა რომ მერკურიც რო ემთხვევა, ხო? ეს იმას ნიშნავს, რომ ზუსტად ეს პერიოდი ამ პერიოდში დაიწყება ტრანსფორმაცია მიმდინარე საქმეებში. აი ნიშნავს ეს ამას. და ნუ 21 ნოემბრამდე ეს გაგრძელდება, ხო და კარგით, პრინციპში უღრმესი მადლობა თქვენ აღარ მოგაცდენთ ბოდიშს უხდი მაყურებელს რომ ვასრულებთ ჩვენს გადაცემას, მაგრამ და დაგველოდეთ ყოველკვირა ჩვენ თქვენთან ერთად ვართ.